Artaria. Უკვე სილქნეტის და კავკასუს ონლაინის მომხმარებლებისთვის. Okay. ძალიან კარგი. მე ვარ კახათოლორდავა. ამ ეტაპზე მე გახლავართ უცნობი მუსიკის, ტელე და რადიო ვერსიების ავტორი და წამყვანი. ბოლო დროს ვუყურე და გირჩევთ რომ უყუროთ, ან საერთოდ გირჩევთ რომ უყუროთ. ალბათ ჩემთვის რაც მნიშვნელოვანია, მე რაღაცა ისეთი ასაკი მაგალითად პერიოდულად უკან მიხედვა მიწევს ხოლმე. იმიტომ რომ მაინტერესებს ჩემი მდგომარეობა. ანუ ეს არის ნოსტალგია, თუ ეს არის ხარესხი. რომ მიგახვედროთ რას ვამბობ, რაღაც მარტივი მაგალითად ავიღოთ ბიტლსები. მე მაინტერესებს ეს ის ჩემი ნოსტალგია, რომელიც რაღაცა ბავშვობიდან მომყვება და დღემდე მიმაჩნია, რომ ეს მნიშვნელოვანი კულტურული მოვლენაა და მნიშვნელოვანი აკუსტიკური მოვლენაა, თუ ეს არის ის ხარესხი, რომელიც დროს გაუწყა. იგივე შეიძლება ითქვას ვიზუალურ ხელოვნებაზეც. მემდენ დრო არა მაქვს რომ ძალიან ხშირად ვუყურო რაღაც რაღაცებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პერიოდულად აი ჩემ თავს აი საჩუქარს უკეთებ და რაღაცა ვიწყობ კვირეულებს, რომელიმე რეჟისორის ან რომელიმე ავტორის, რომელიც ჩემთვის თავის დროზე მნიშვნელოვანი იყო და ახლა მაინტერესებს რამდენად დარჩა ხარისი და რამდენად არის კიდევ პოტენცია მასში ზრდის ვინაიდან. არაფერი ისე არ გზდის როგორც მეორე ადამიანთან ურთიერთობა, რომელიც შენზე უფრო ძლიერია და შენზე უფრო მეტი იცის, ვთქვათ მაგალითად, და შენზე უფრო რაღაცნაირად advanced განვითარებულია. ზუსტად ესევე არის, ალბათ ციგნის შემთხვევაში, ალბათ რაღაცა ნორმალური პროდუქტის შემთხვევაში, ხელოვნების, რომელიც თავისთავად უკვე დიალოგის ფორმა არის, თუ ესე აღიქვა მას. ამ ბოლო დროს მე რაღაცა გარკვეული დრო დავახარჯე მაგალითად ფრანგი რეჟისორის ჟან-პიერ მელვილის ფილმებს, რომელიც აი ესეთი, რასაც ქვია აი ფილმ ნუარ, რასაც ეძახიან, ესე ძალიან უცნაურ განგსტერულ ფილმებს იღებდა 60-იან წლებში, 50-იან წლებში, რომელიც დღემდე ვიზუალურადაც და კონცეპტუალურადაც ძალიან აქტუალურად მეჩვენება. მე არ ვარ იმის მომხრე, რომ რაღაცა წარსულში რაღაცა რაც ხდებოდა ყველაფერი კარგია, დღეს რაც ხდება ყველაფერი ცუდია. სისულელია, ნიჭიერი ადამიანები რჩებიან, ნიჭიერი ადამიანები ახლა ციბადებიან, აქედან გამომდინარე ყველაფერი ის რაც დღეს კეთდებოდა, აქაც არის კარგი, აქაც არის ცუდი, იქაც იყო კარგი, იქაც არის ცუდი, რა თქმა უნდა ხო. ამიტომაც მე არ ვიცი ეს რამდენად რეკომენდაცია არის, მაგრამ ძალიან საინტერესოა დაუბრუნდე იმ ფიგურებს კინემატოგრაფში, რომლებიც შენთვის მნიშვნელოვანია. მე სწორედ აი ამ ეტაპზე ვარ და ძალიან ურჩევდი მაგალითად და მე ხშირად ვაკეთებ ჩემ მეგობრებს, რომ დაუბრუნდნენ ერიკ რომერის ფილმებს, რომელიც მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ყველას აქვს. ერიკ რომერის, რომელიც ფრანგული ახალი ტალღის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წარმომადგენელი იყო. ამ შემთხვევაში ტრიუფო და გოდარი ძალიან ჩაგრავს რაღაცა დიდ რაოდენობას იმ ნიჭიერ რეჟისორებს, რომელიც ახალ ტალღასთან ასოცირდებიან. ყველამ იცის ეს სახელები და გვარები, მაგრამ ძალიან ცოტას აქვს მათი ფილმები ნანახი. ეს ერიკ რომერის სრულიად სხვა მდგომარეობა არის, სრულიად კინო სხვა მდგომარეობა, რომელმაც რატომღაც მე ამ ბოლო დროს ძალიან გამიტაცა, უბრალოდ მე შემიძლია აღვნა, რატომაც, თუმცა ახლა ძალიან შორს წაგვიდეს. წავიკითხე და გირჩევ თქვენ წაიკითხოთ. რაღაც მომენტში მე სრულიად შევწვიტე პროზის კითხვა. თითქმის არ ვეხებოდი. იმიტომ რომ არ ვიცი რითი იყო ეს გამოწვეული. ალბათ იმითი რომ უფრო სხვა ტიპის ტექსტებთან მქონდა შეხება და აქედან გამომდინარე ცოტა სხვა ინტერესი მქონდა. ჩემთვის მაგალითად ძალიან დღემდე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან საქართველოს მოქალაქე გახლავართ, აქედან გამომდინარე არანაირი გამოცდილება არ მაქვს მოქალაქეობის. ჩვენ ახლა ვდგებით ნელ-ნელა მოქალაქეობა, ჩვენ ისწავლეთ და გავხდით ქართველები, მაგრამ ჩვენ ვართ იმ პროცესში, როდესაც მოქალაქეები უნდა გავხდეთ საკუთარი ქვეყნის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერი იმის ცოდნა, რაც შეეხება სახელმწიფოს მშენებლობას. ამიტომაც თუ ჩაიხედავთ ჩემ პირში, ნახავთ თუ ამრავ პოლიტიკურ ლიტერატურას და ნახავთ ძალიან ისეთ ტექსტებს ძირითადად, რომელიც სახელმწიფოს მშენებლობის პერსპექტივებზე არის.
მე ამას ვეძახი და ესეც ამბობენ ხო ამას ეძახი ან second hand knowledge ეს მეურადი შემეცნება ეს გაძლევს უფრო რაღაცა სიმტკიცეს ინტელექტუალურს რაც თავისთავად ნიშნავს იმას რომ ნაკლებად მიიღებ ემოციურ გადაწყვეტილებას, ნაკლებად მიეჯაჭვები რომელიმე პოლიტიკურ პერსონას, რომელიც შეიძლება შენი უცოდინრობის გამო მოგეჩვენოს, რომ ნიშნელოვანია და მიიღო არასწორი გადაწყვეტილება. მე არავითარ შემთხვევაში არ ვამბობ იმას და არ გულისხმობ, რომ ნებისმიერ ჩემი გადაწყვეტილება შეცდომას მოკლებულია პირიქით, მაგრამ ამ შეცდომებზე სწორედ სწავლობ. სწორედ ეს არის ის რაც აგრეთვე გაძლევს ზრდის საშუალებას. ისევე როგორც ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, თუმცა ყოველთვის იყო ფილოსოფიური ტექსტები, ესეც რაღაცა ჩემი ბავშვობის გადაცემა არის. ვინაიდან ყოველთვის საინტერესოა მოусმინო და შეხვიდე დიალოგში იმ ადამიანებთან, ვინც რაღაცა გარკვეული რაკურსი შექმნა, როგორ შეიძლება რაღაცაებს შეხედა. ძალიან საინტერესოა მოახერხო მათთან გასაუბრება და რამდენად დაიჩაგრებიან, არ დაიჩაგრებიან, რამდენად ზად ხარ მათთან სასაუბრო. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იცოდე თუ სად ეძებო, როგორ ეძებო, რაც გირჩევთ რომ მოусმინოთ. აი ეს უფრო რთული თემაა. ვინაიდან შემი საქმე არის. ეს ნიშნავს იმას, რომ სიტყვის სრული მნიშვნელობით და ტონობით მუსიკის მოსმენა მიწევს, რომელიც რამდენად უცნაური არ უნდა იყოს დღემდე ჩემთვის სასიამოვნო პროცესად რჩება, რაც მე ძალიან მახარებს. ამიტომაც მე ჩემი მიმართება მუსიკასთან ასეთია, რომ თუ შენ ხარ დაინტერესებული, შენ უსმენ ყველაფერს. არის ორი კატეგორია მსმენელის: ადამიანები, ვინც უსმენენ იმ მუსიკას, რა მუსიკას მოსწონთ, და ადამიანები, ვისაც უყვართ მუსიკა და უსმენენ ყველაფერს. მე მეორე კატეგორიას გავიკუთვნებ. ძალიან საინტერესოა ყოველთვის იმ მუსიკასთან მისვლა, რომელიც ორიგინალურია, რომელიც ავთენტურია და რომელიც რაღაცის საფუძვლად დევს. დღეს ელექტრონული მუსიკა ძირითადად რაღაცა საკლუბო მუსიკა გონია და იმასთან ასოცირდებიან. ამიტომაც ძირითადად ელექტრონულ მუსიკოსებს აღიქვამენ იმ მუსიკოსებს, ვინც საკლუბო მუსიკას უკრავს, ან ისევ და ისევ, ვინც პოპულარულ კულტურაში არსებობს. არავითარ შემთხვევაში ეს ელემენტარულად ისტორიული ეს არის, რა ქვია, შეცდომა არის. ნაიდან იყვნენ დიდებული მუსიკოსები, დიდებული ექსპერიმენტატორები, რომლებიც თავის დროზე ჯერ კიდევ საუბრობდნენ დასაწყისიდან მუშაობდნენ მუსიკის ელექტრონულ ფორმებს. დღესდღეობით მე ძალიან მაინტერესებს ერთი მათგანი, ეს არის ფრანგი ქალბატონი ელენ რადინი, რომლის შესახებაც რა თქმა უნდა მუსიკალურ სამყაროში ვიციან, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია აღმოჩენა ეს ქალბატონი, რომელიც სრულიად უნიკალურ აკუსტიკურ სამყაროს ქმნის, რომელიც ჩემთვის მარტივია, რომ ჭეშმარიტი ფორმა არის, ასეც ელექტრონული მუსიკა ქვია. მე არ ვარ დარწმუნებული, რომ ბევრმა იცის მისი არსებობის შესახებ, გაბოტოდი ცოცხალია, მაგრამ მე მართლაც რომ თეორიული გავწერდი კონტექსტს თქვა ამ კომპოზიციას. ქალაქი, რომელშიც ერთხელ მაინც უნდა მოხდე. მე ჯიუტად ვიმეორებ იმას, რომ ეს თბილისი არის. მაგრამ ამდენი წლების განმავლობაში და მე ძალიან ბევრს წერდი ქალაქზე, მე აღმოაჩინე, რომ ძალიან ცოტამ იცის თბილისის შესახებ. იმ ნამდვილი თბილისის შესახებ და მე არ გულისხმობ ისტორიულ თბილისს. ეს ლონდონიდან ჩამოდიხარ თბილისზე, საუბარი ცოტა რთულია. მაგრამ ჩემთვის მაგალითად სრულიად მოულოდნელი იყო, როდესაც მე თბილისში სიარული დაიწყო. ცოტა სრული მნიშვნელობა. ეს თბილისში სიარული და ქალაქი უნდა იყოს. ცოტა ქაოსია, ცოტამული სივრცე სამწუხაროდ არ არის. იმისთვის შექმნილი, რომ მოქალაქეებმა ერთმანეთთან ისაუბრონ, დიალოგის საშუალებას არ გაძლევს. მაგრამ მაინც ქალაქში შემორჩენილია ის ელემენტები, რაც მას უნიკალურ, ძალიან საინტერესოს ხდის, ვინაიდან შეებათ არის დაყოფილი არქიტექტურას არ გულისხმობ, მაგრამ გამომდინარე ჩვენი ესეთი რაღაცა ისტორიული მდგომარეობიდან, ხო, შესაბამისად ქალაქს უკვე რაღაცა თავისი სვანერ სახი აქვს. გარეუბნები, რომელიც ესეთი ერთფეროვანი ჩანს, ნებისმიერი გარებულობანი, რა თქმა უნდა, ერთფეროვანია. სულიად სხვანაირად აღიქმება, როდესაც შენ ცდილობ, როცოტა ხანი გაატარო იქ და შეეცადო რაღაცა სხვა თვალით შეხედო. შემდეგ უკვე აღარ იწყებ, ქედმაღალი აღარ ხარ. იმათ მიმართ თქვა, ვინც დანში ცხოვრობს, ვინც ვარკეთილში ცხოვრობს, ან მათ ხვდები თუ ესა თუ ის კლასტერი ქალაქი, ხო, ესა თუ ის რაღაცა ორგანიზმი, როგორ ფუნქციონირებს. მე უკვე დაახლოებით 6 წელია თბილისში ხეტიალით ვარ დაკავებული და მე მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის ეს ყოველთვიურად
ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენების წყაროა, რაც მერე უკვე რაღაცების გადაწყვეტაში გეხმარება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებისმიერი მოგზაურობა ალბათ მნიშვნელოვანია და ზრდისველში შეყევხარ, მაგრამ მგონია რომ ეს მოგზაურობა ძირითადად უნდა დაიწყოს შენი ქალაქი, მე ამაში სრულიად დარწმუნებული ვარ. როგორ და სად ერთობით? მე უკვე იმას ახში ვარ, როდესაც საკუთარ თავთან არ წინდება. შემიძლია დღეების განმავლობაში ვიყო მარტო, არ მომწყინდეს, არ ვიგრძნო თავი მარტო და გავაგრძელო მუშაობა, რასაც ვაკეთებ. თუ ამაში ეს თამაშის ელემენტი არ არის ხო ჩემ სამუშაო მდგომარეობაში, მაშინ არაფერი, მაშინ რუტინა არის და თუ რუტინაა, მაშინ მოსაწყენია. და ჩემი ერთი კიდევ ერთი ეს უკანასკნელი პერიოდის გართობის მდგომარეობა ეს არის ველოსიპედი, რომელიც ისე როგორც ხედავთ ქალაქის აღმოჩენასთან არის დაკავშირებული. ველოსიპედიდან დანახული ქალაქი ცოტა სხვა არის, ხო? ეს ჩვენი ეს რაღაცა ერთგვარი პათეტიური მიმართება გარემოსთან და ყველაფერ დანარჩენთან, ხო? უნდა მხოლოდ შემოიფარგლება ძალიან ხშირად ცადღირზელოთი ვერბალური ფორმებით. ქალაქის მდგომარეობა ცოტა სხვა მიმაჩნია. თბილისი ველოსიპედისტების ქალაქად შეიძლება იქცეს და ეს ძალიან კარგი იყოს ისევ ჩვენთვის, თბილისის მოქალაქეებისთვის. ამიტომაც ველოსიპედი არის კიდევ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გასართობი, რაც მე საშუალებას მაძლევს, რომ უცებდა თუ თავში დამარტყა და მომინდა არ აქვს შიბანაობა, მე ველოსიპედით მივდივარ ცხეთაში, მთელი დღე იქ ვრჩები, თუ რა თქმა უნდა დრო მაძლევს ამ საშუალებას. ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია ძალიან. სად და რაზე დახარჯავდით სიამონებით ერთი თვის ჰონორარს? აუცილებლად დახარჯავდი ფულს ყველაფერ იმაზე, რაც ძალადობის წინააღმდეგ არის და თუ ამის რაღაცნაირად ის საშუალება მომეცემა, ეს მარტო ერთი თვის ჰონორარი არ იქნება, იმაზე უფრო მეტი ვიდრე ერთი თვის ჰონორარიაც. აქ ჩამოსულ ტურისტულ მარ სად ურჩევდით წასვლას? მე ალბათ ურჩევდი, რომ გამოვიდნენ ტურისტული მდგომარეობიდან და მოგზაურის მდგომარეობაში შეაბიჯონ, რაც ნიშნავს გარკვეულ რისკს, რაც ნიშნავს უფრო გახსნილ ჰორიზონტს, რაც ნიშნავს ტურისტული ინფრასტრუქტურის მიღმა რაღაცეების დაძებნას. ამ მხრივ საქართველო უცნაურია, ამ მხრივ თბილისი ძალიან უცნაურია. თუ შენ არა გაქვს რაღაცა გამზადებული იდეებით არ ჩადიხარ სადმე, ხო? ნებისმიერ ქალაქში, იქნება ეს ნიუ-იორკი, იქნება ეს პარიზი და თუ პარიზში მხოლოდ ლუვრის და ეიფელის ნახვა არ გინდა შენ, სწორედაც სხვა პარიზს აღმოაჩენ. უხეშ პარიზს აღმოაჩენ, აღმოაჩენ ქალაქს, რომელიც თითქმის შენ რაღაცნაირად გონია, რომ შენი არ არის. ესეთი ესევე იგივე ეხება თქვა ნიუ-იორკს, ხო? როგორც კი სადღაც ტურისტული ერთგვარი უკვე ნანახი, უკვე შენთვის ნაცნობი სივრცის მიღმა მიდიხარ. არა, სწორედ იქ ხდება ყველაზე საინტერესო რა. გარკვეული რისკი, გარკვეული გახსნილობა სივრცის მიმართ, უგვარი წინასწარ დაგეგმვაზე უარის თქმა და სწორედ აი ამ დროს იწყება მეჯიქ, ამ დროს იწყება ნებისმიერ ქალაქში რაღაცა ისეთებთან გადაწყდომა, რაც შენთვის შეიძლება მოულოდნელი აღმოჩნდეს და რაც შეიძლება შენთვის ძალიან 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 აგრეთვე საწინდარი იყოს, რომ გაიზარდო. იგივე ახლა ჩვენ ტერიტორიას, რომელიც აშკარად ჭყალებში ვიტყვი აღმოსაჩენია, ბოლო დრო ის აჩემებული ნივთი. მომზადებისას გადაცემების მჭირდება ბევრი რაღაცების მენა, მე ყოველთვის არ მაქვს იმის საშუალება, რომ თქვა სახში მოვიდე და თქვა ნორმალურ აპარატურაზე მაქვს. ამიტომ ამოჩენებს ვერ ვიტყვი, მაგრამ iPhone არის ინსტრუმენტი, რომელიც მე ძალიან მჭირდება, რომელიც მე სუთან დამაქვს. სულ ელემენტარულად, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ესეთი პატარა 80 გიგაბაიტიანი კაბინეტი, რომელიც მე აუცილებლად ჭირდება. ეს არის ის ნივთი, რომელიც ამოჩენებული არ არის, რომელიც ჩემს უფრო რაღაცნაირად სამუშაო პროცესის ხელშემწყობია. ერთი პროფესიული რჩევა, პროფესიიდან გამომდინარე. პროფესიული რჩევა ესეთი იქნებოდა, რომ მე მიწევს 2-3, ზოგჯერ 4 კვირა. მიმყოფებოდი მომზადების პროცესში. რაც უფრო დიდ დროს და დიდ ძალისხმევას ახარჯავ რაღაცას, ხო, მით უფრო შედეგი, მით უფრო კარგია. არა, ზოგს არ უნდა იყო დარწმუნებული იმაში, რომ შენ უკვე მიაღწია რაღაცა დონეს, სადაც შენ ხარ დიდებული, წილვანე, განუმეორებელი. არავითარ შემთხვევაში ეს დონე ელემენტარულად არ არსებობს. ეს არის ჩემი გამოცდილება. ყოველთვის გავს იმაზე მეტი საშუალება, თუ ნიჭი არ ყოფნის ამისი, მაშინ ეს შესაძლებელია შენმა სიჯიუტემ და შენმა ძალისხმევამ გააკეთოს. ეს ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია. და ბოლოს, მოგვეცით ერთი რეკომენდაცია.
ერთი რეკომენდაცია. ყველაფერი ის, რაც მე ახლა ვილაპარაკეთ, ახლავე დაივიწყეთ და შეეცადეთ, რომ თვითონ გაერკვეთ ამ ყველაფერში. და თვითონ გადაწყვიტოთ, თუ რისი წაკითხვა სურთ, რისი ნახვა გსურთ, სადღაც სურთ რომელ ქალაქში წასვლა, სადღაც სურთ გასეირნება და საერთოდ რა არის ის მდგომარეობა, სადაც თქვენ ზრდის საშუალება გეძლევთ.